მოგესალმებით, მე ვარ for.c8.c-ის ადმინისტრატორი და აი ახლა მე თქვენ ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა გავუგზავნოთ Skype-ში ყველას რაიმე სიტყვა. ამისათვის საჭიროა ერთი პატარა პროგრამა, რომელსაც მე ვიდეოს აუცილებლად მოვაყოლებთ. ვრთავთ პროგრამას და ვწერთ რაიმე სიტყვას, რაც გვინდა. მაგალითად, აი ახლა მე ჩავწერ ამას. შემდეგ ვაძლევთ აი აქ. მოჩავთ ერთად. აი აქ send all. დავაჭერთ, დაველოდებით ცოტა ხანი. ეხლა კი შევამოწმოთ. აი როგორც ხედავთ, ყველას გაიგზავნა ყველასთან. ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დამთავრებულია. თუ რაიმე კითხვები გექნებათ, შემომწერეთ საიტზე და დატოვეთ კომენტარების სახით. მადლობთ.